Батумис ботаникури багис кведа паркши некерчхлеби дайрго 35400 ларис ღირებულების 19 დასახელების 45 ძირი მცენარე некерчхлебис პარტერში განთავს და ობიექტის მშენებლობა რესტავრაცია მიმდინარე წლის გაზაფხულზე დაიწყო. Მოეწყო სალარო პუნქტი, ელექტრომობილის სადგომი, ახალი ბილიკები სივრცეში განთავს და ხის დეკორატიული სკამები. Პროექტის ღირებულებამ 260000 ლარი შეადგინა. Ყოველდღიურად ლამაზდება და უფრო მშვენდება ჩვენი ბოტანიკური ბაღი, მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების პარალელურად, ასევე მას ემატება მრავალწლიანი ნარგავები სხვადასხვა. Დღეს მოვახდინეთ ნეკერჩხლის 45 ძირის დარგვა, როგორც წითელი, ასევე ყვითელი ნეკერჩხლის და ფიქრობ, რომ კიდევ ერთი ლამაზი ნეკერჩხლების პარტერი შეემატა ბოტანიკურ ბაღს. Გვაქვს ინიციატივა, რომ მოგესწრებათ 5 თემატური გამოფენა გვაქვს ჩვენ წლის განმავლობაში და მომავალ წელს გვინდა, რომ ასე ვთქვათ, ამ 5 გამოფენას მე-6 გამოფენა დაემატოს ნეკერჩხლების სახე და მომავალ წელს ჩვენ პირდებით ყველას, რომ ნეკერჩხლების ასე ვთქვათ გამოფენას გამართავთ.